თუ მანქანის შეძენა გსურთ, გაგიმართლეთ. რამდენიმე დღეა, რაც თბილისში მდებარე ტოიოტას ცენტრებში უპრეცედენტო ფასდაკლების კამპანია დაიწყო. კამპანიის ფარგლებში ტოიოტა ცენტრ თბილისსა და ტოიოტა ცენტრ თეგეტაში ბრენდის ბესტსელერებზე პრადოსა და LC200-ზე 20%-იანი ფასდაკლება მოქმედებს. მართლაც საოცარი ფასი ამ დროისათვის, Land Cruiser Prado-ს ფასი 32995 დოლარიდან იწყება, რაც დაახლოებით 20%-იან ფასდაკლებას გთავაზობთ. აღნიშნული ავტომობილი აღჭურვილია 3.0 ტურბოდიზელის ძრავით და საკმაოდ ეკონომიური, ტევადი და საკმაოდ კომფორტული ავტომობილია. ტოიოტას ბრენდის აღნიშნული მოდელები ქართულ მომხმარებლებში განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. სწორედ ამ მიზეზით კომპანიის ქართულმა წარმომადგენლობამ ადგილობრივ მომხმარებლებს სასიამოვნო სიურპრიზი შესთავაზა. მიმდინარეობს სხვადასხვა ბანკების ბენეფიტური აქციები. ვფიქრობთ, რომ ყველა ის პირობა არის შექმნილი ადგილზე, რომ მომხმარებელმა არ გადადოს და ყველაზე ხელსაყრელ ფასად შეიძინოს მისთვის სასურველი ავტომობილი. აქცია გაგრძელდება დაახლოებით თვის ბოლომდე, თუმცა მოგეხსენებათ, რაოდენობა შეზღუდულია და დამატებით ტოიოტა ცენტრი თეგეტა ექსკლუზიურად გთავაზობთ 5 წლიან გარანტიას აღნიშნულ მოდელებზე. ვისაც ხშირად უწევს მაღალმთიან რეგიონებში მოგზაურობა და უგზოობის პირობებში კომფორტულად მგზავრობას ანიჭებს უპირატესობას, ან ჰყავს მრავალშვილიანი ოჯახი და ავტომობილის შერჩევისას ავტოსალონის ზომა, მოსახერხებელი სავარძლები მისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია, ტოიოტა 7-ადგილიან პრადო ფემილის მოდელს არნახულ ფასად 39000 ამერიკული დოლარის ნაცვლად 32995 დოლარად თავაზობს. აღნიშნული ავტომობილი არის 7-ადგილიანი, საკმაოდ მოცულობითი, თუმცა მისი მართვა ძალიან ადვილია და ძალიან მარტივი. აღნიშნული ავტომობილი აღჭურვილია 3.0 ტურბინირებული დიზელის ძრავით, მისი საშუალო წვა შერეულ რეჟიმში არის 10.4 ლიტრი, რაც საკმაოდ დიდ ეფექტს იძლევა და საკმაოდ ეკონომიურია. კომპანიამ ასევე გაითვალისწინა ქართველი ავტომოყვარულების პრეფერენციები და აქციაში დიზელზე მომუშავე მანქანებიც ჩართო, რომელთა ეკონომიურობის ხარისხი კიდევ უფრო გაუმჯობესებულია. მაგალითად, თუ თქვენ პრადო ბიზნესის მოდელზე ოცნებობდით და მისი ფასი თქვენთვის არ იყო ხელმისაწვდომი, იღბლიანი ხართ, რადგან ამ ავტომობილის ფასი 41000 ამერიკული დოლარიდან 34995 დოლარამდე შემცირდა. ეს ის ორი მოდელია, რომელიც თავისთავად მსოფლიოში აღიარებულია, განსაკუთრებით პოპულარულია საქართველოშიც. 3.0 ტურბოდიზელი გვაქვს პრადოს შემთხვევაში, 4.5-იანი ბიტურბოდიზელი გვაქვს 200-ის შემთხვევაში. ეს არის ის ორი მოდელი, რომელიც არის დაკომპლექტებული სრული უგზოობის პაკეტით და გარდა ამისა, თავისთავად მასიდან გამომდინარე არის ძალიან ეკონომიური. ტოიოტას დანარჩენ მოდელებზე ფასები ასე გადანაწილდა. უახლესი მოდელის, დახვეწილი დიზაინის, კომფორტული და ეკონომიური ავტომობილის შეძენის მსურველებმა იჩქარეთ. სააქციო მოდელების რაოდენობა შეზღუდულია.